Radikalizma, demokratia, saptxe, aram kholot sakartveloshi, demokratiis amjamindel samshobloshits ki sheukhna. Amitomat sum mzatqopnashi arian demokratiis damtsvelebi sakhamtsipos sadarajoze. Washingtonshi ganvitarebulma movlenebma suliat samqaro gaaqvirva. Aravin eloda kapitoliumis shenobashi Trumpis mkhardamchairebis shejvas. Umzimesi sanakhavi iqo kadrebi tu rogor gauxsnes tsetsqli mat vins ar daemorchila politsiis mbzanebas da isini adgelze dairupnen. Mosakhleobis natsili ukmaqopil Республикури партија ათიათასობით ადამიანმა დატოვა ტრამპის გაუაზრებელი პოლიტიკის გამო. Მოქალაქეები განაცხენებულები არიან ძალვანების მიმართაც, რადგან როგორც თავად ამბობენ, ვერ მოახერხეს აქტივისტების შეკავება ისე, რომ შენობის შიდა ტერიტორიაზე არ შეჭრილიყვნენ. Თუ პარალელს გავავლებთ ამ პროცესებსა და 2019 წლის 20-21 ივნისის მოვლენებს შორის, საფრთხის ძალიან დიდ სურათს დავინახავთ. Თბილისში, რუსთაველზე პოლიციამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ არ მომხდარიყო პარლამენტში შეჭრა. Სხვა შემთხვევაში ყველა მხარეს გაანალიზებული ჰქონდა, რომ ამას მოყვებოდა ძალიან დიდი მსხვერპლი. Dramatul procesebs vegar avirigebdit tavidan rogorc es kapitoliumshi moxta da rats ase zalyan undo da chvens opozitsias anu ki gumberidze isaubrebs radikalizmze romelits saptxes ukmnis demokratias ეს სირცხვილია და ძალიან უხერხული ამ სოფლიოს წინაშე. ხალხი შოკირებულია, საშინელებაა რაც ხდება. Система масштабурат даангриес. Эс мртла историули санахаоба. Операторები დღეს ბევრ ისტორიულ კადრს გადაიღებენ. ეს სახელმწიფოს ღალატია, ეს არის ბუნდი. Медиам გადაიღო და მსოფლიოს აჩვენა 6 იანვრის დაუჯერებელი ისტორია ამერიკაში. სისხლიანი ქაოსი, რომელმაც პანდემიის გამოცხადების შემდეგ უჩინარ მტერთან ბრძოლაში გაერთიანებული სამყაროს ყურადღების მიპყრობა სხვა საკითხზე პირველად მოახერხა. წარმოუდგენელი მოვლენები შეერთებული შტატების დედაქალაქ ვაშინგტონში, უმნიშვნელოვანეს ცენტრში, რომელიც დემოკრატიის კომპასია, იმ ისტორიულ შენობაში, საიდანაც ქვეყნები ინსტიტუციების სიმყარისა და მათ მიმართ პატივისცემის მაგალითს იღებენ. ორსაუკუნოვან კაპიტონიუმის შენობაზე იერიში საკუთარმა მოქალაქეებმა პირველად მიიტანეს. ისინი აჯანყებული ბანდის წევრები და შიდა ტერორისტები არიან. ასე დაიწერა მსოფლიოში დემოკრატიის მცველ ქვეყანაში ძალადობის რამდენიმე საათიანი ისტორია. დაწერეს ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში შეჭრილმა ამერიკელებმა. შეურაცხყოფდნენ შენობას, რომელიც ლიდერი ქვეყნისთვის ღირსების ტოლფასია. კონგრესში პრეზიდენტ ჯოზეფ ბაიდენის ოფიციალურად დამტკიცების პროცესის ჩაშლის მოტივით კაპიტონიუმში შეჭრილი ხალხის აგრესიული ნაკადის შეკავება სამართალდამცველებმა ვერ შეძლეს. შტომს წინ უძღოდა არჩევნებში საკუთარ გამარჯვებაში დარწმუნებული დონალდ ტრამპის მიმართვა. მან მხარდამჭერებს კაპიტონიუმის შენობის მიმართულებით მსვლელობისკენ მოუწოდა. ჩვენ არ დავნებდებით, ჩვენ არ დავთმობთ, ჩვენ მივალთ კაპიტოლიუმთან და გავამხნევებთ ჩვენს მამაც სენატორებს და კონგრესმენებს, რათა ისინი დაუპირისპირნენ ამ შოკის მომგვრელ თავდასხმას დემოკრატიის წინააღმდეგ. ამ მიმართვის გამო რესპუბლიკელი დონალდ ტრამპი ძალადობის პროვოცირებაში დაადანაშაულეს. სისხლიანი არეულობის წახარისებაში თეთრი სახლის ყოფილი ლიდერის ბრალეულობა არა მხოლოდ დემოკრატებმა, არამედ რესპუბლიკანებმაც დაინახეს. კონგრესმენმა ადამ კიზინგერმა მომხდარი გადატრიანების მცდელობა ჩიაფასა. პროტესტის ძალადობრივმა ფორმამ თავად რესპუბლიკელ ჯორჯ ბუშს ბანანის რესპუბლიკა გაახსენა. მომხდარს ტრამპის წაქეზებული უწოდეს ბარაკ ობამამ და ბილ კლინტონმაც. მთელმა ცივილიზებულმა სამყარომ ეს ფაქტი დემოკრატიაზე დარტყმა ჩიაფასა. თავარმა ძალამ ამერიკელმა ამომრჩეველმა კი სისხლიანი იერიში დაგმო და ჩათვალა, რომ სამართალდამცველებს უფრო მკაცრი და ხისტი მიდგომა უნდა ჰქონოდათ. ყველა მიცოდა, რომ ეს ადამიანები საშიშები, მოძალადეები იყვნენ, მშვიდობისთვის არ იბრძოდნენ. სამართალდამცველებს უფრო ქმედითი ნაბიჯები უნდა გადაედგათ, რომ შენობაში შეჭრის საშუალება არ მიეცათ. ეს იყო ტრამპისგან წამოსული და ეს არის პრობლემა. ჩვენ გვაქვს ორი პარტია და ამ პარტიებმა უნდა იმოქმედონ ამის წინააღმდეგ. ვინც კონსტიტუციას ეწინააღმდეგება, მკაცრი მოქმედება საჭირო.
კაპიტონიუმზე თავდასხმის შემდეგ და დონალდ ტრამპის მიმართ ბრალდებების ფონზე რესპუბლიკურ პარტიას ათობით ათასი ამომრჩეველი ტოვებს. ინფორმაციას ადგილობრივი გამოცემა ავრცელებს, რომლის თანახმადაც 30,000-ზე მეტი ამომრჩეველი რესპუბლიკანების მხარდაჭერთა რეესტრიდან ამოეწერა. განდგომის მასიური ტალღა უკვე შეფასდა უპრეცედენტო პარტიულ მიგრაციად, რომელიც არ უყვირთ ამერიკელებს. Personally, I don't think it was anything. ორივე პარტიას წლების განმავლობაში დაგროვილი მხარდამჭერი ხავს. ორივემ უნდა გაიაზროს, რამდენად ცუდია პოპულიზმი და რადიკალური ზომები. ხალხმა უნდა განსაჯოს, ვინ რა შეცდომა დაუშვა და ამის მიხედვით მიიღოს გადაწყვეტილება. იმედი მაქვს ასეთი რამ აღარ განმეორდება. თუ ეს ოდესმე მოხდა, უფრო ადეკვატურად უნდა გავცეთ პასუხი. თუ რომელიმე ძალა ასეთ სიძულვილს და ძალადობას გამოხატავს, კაფეოთ უნდა უთხრათ, რომ ჩვენის არ ჭირდება. ამერიკაში განვითარებული მოვლენების სახელმწიფო ინსტიტუტზე თავდასხმა დაგმო ჩვენმა ქვეყანამაც. იმ ახალგაზრდა დემოკრატიის სახელმწიფომ, რომელიც შეერთებული შტატების სტრატეგიული მოკავშირია. საერთაშორისო საკითხებზე მომუშავე ექსპერტების განცხადებით, დემოკრატიის უმაღლესი სტანდარტის მქონე ქვეყანაში მომხდარი ეს ფაქტი მაგალითი უნდა იყოს იმისა, რომ პოლიტიკური ბრძოლა არა სახელმწიფო ინსტიტუტების შელახვით, არამედ საქმიან ჭრილში უნდა მიმდინარეობდეს. ნებისმიერი დივერსიული აქტი, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის კონსტიტუციურ ნორმებთან, კიდევ ერთხელ აი ამ ფაქტმა უჩვენა, რომ მოწყულადობა ამ მხრივ რაოდენ საშიში არის. ალბათ ბევრს აიძულებს, რომ გადააფასოს, თუნდაც სხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში მომხდარი ფაქტი და უფრო საღად, უფრო ჯანსაღად და უფრო ობიექტური შეფასებისკენ უბიწკოს. უნდა იყოს ზენიტში აყვანილი, აი ორი რამ: კანონის უზენაესობა, ინსტიტუტების პატივისცემა. თუ სურს ჩვენ ნორმალური სახელმწიფო. რაც ვიხილეთ ჩვენთან ანალოგიურად იგივე ივნისის მოვლენები, როცა ფაქტიურად ჯანსაღი პროტესტი გარკვეულმა პოლიტიკურმა ლიდერებმა გადააქციეს მარგინალურ მოვლენად. შედეგი რაც მივიღეთ, დავინახეთ. სპეციალისტები 20-21 ივნისის მოვლენებზე საუბრობენ, როცა ჩვენმა ქვეყანამ თავად გამოსცადა უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოზე თავდასხმის მცდელობა, როცა მოქალაქეთა გულწრფელი პროტესტი რადიკალურად განწყობილი ოპოზიციის ხელში პოლიტიკური ბრძოლის იარაღად იქცა. პარლამენტში შეჭრისკენ მხარდამჭერებს სწორედ რადიკალმა პოლიტიკოსებმა მოუწოდეს. აქ ჩვენ არაფერი არ გვესაქმება. პარლამენტი წინ. ჩვენ უნდა შევიდეთ პარლამენტის შენობაში. ჩვენ ვაპირებთ სამოქალაქო დაუმორჩილებლობის მოქმედების დაწყებას. როცა სამოქალაქო დაუმორჩილებლობის მოწოდებას სამართალდამცველებთან შეტაკება მოჰყვა, დემონსტრანტებს უკან დახევის მოთხოვნით რამდენჯერმე მიმართეს. მოქალაქეები მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა გააფრთხილა. თავდასხმა ფაქტობრივად პარლამენტზე, რა თქმა უნდა, როგორი დასასრულიც არ უნდა ქონდეს ამ შემთხვევას, ამას ექნება შესაბამისი შეფასება. შტურმის მცდელობა მაინც გაგრძელდა. საბოლოოდ სახელმწიფო ინსტიტუტზე თავდასხმა აღიკვეთა. სამართალდამცველებმა არ დაუშვეს საკანონმდებლო ორგანოში შეჭრა. ეს რომ მომხდარიყო შესაძლოა, მსხვერპლი ვერ აგვერიდებინა თავიდან, ისე როგორც ეს კაპიტოლიუმში მოხდა. ახლა ამერიკის მაგალითზე დაყრდნობით ქართველი ანალიტიკოსები ამბობენ, რომ მაშინ, როცა კაპიტოლიუმზე შეტევამ მისაბაძი დემოკრატიის მქონე ქვეყანაც კი დააზარალა, რთული არაა განჭვრეტა, რამდენად დამაზიანებელი აღმოჩნდებოდა ჩვენთვის. საქართველოში აღიკვეთა შეჭრა, ხო, და აღკვეთა არ გამოვიდოდა შეჯახების გარეშე. კაპიტოლიუმში ვერ გაუძლეს აი ამ საპროტესტო ტალღას, აღკვეთა ვერ მოხერხდა. აი ეს არის ესეთი სხვაობა. თუ ვინმე დღესაც გაბედულად გააგრძელებს იმის მტკიცებას, რომ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში შეჭრის მცდელობა არის აზრის გამოხატვის თავისუფლება, მაშინ ზოგადად საკონსტიტუციო სამართალი თავიდან გადასაწერი არის და რაღაც ახალი დღემდე ეგზოტიკური და უცნობი ნორმები უნდა მოვიფიქროთ. დღეს ჩვენს ეიმობთ არა ჩემს, არამედ დემოკრატიის ტრიუმფს. ამ სიტყვების შემდეგ ჯოზეფ ბაიდენი ამერიკის ისტორიაში ყველაზე ასაკოვანი პრეზიდენტის სახელით შევიდა. უდიდესი გამოცდინების მქონე თეთრი სახლის 78 წლის ახალმა ლიდერმა თანამოქალაქეებს და მსოფლიოს მკაფიო გზავნილი გადასცა, რომ განვითარებული ქვეყნის ინტერესი დემოკრატიული ღირებულებების დაცვაზე გადის, რომ ძალადობის აღკვეთა სახელმწიფოს მოვალეობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა კარგად იცის, რომ განაჩენს ამა თუ იმ პოლიტიკურ პარტიას მაინც ამომრჩეველი გამოუტანს დემოკრატიული არჩევნების გზით.